მაგარი კაცი. ჰა? მაგარი კაცია პუტინი. მაგარია? აი ეს ჩამოიდეს და როგორი მაგარია, შენ თვალწინ შენ ქალებს რას უზამს? ჩამოიდეს? პუტინი არის მაგარი. მაგარია რა, მაგის დედა კი მოტყა ჩვენი მტერია. როგორ მაგარი? რა მტერია, რა გაგიფუჭა, რა გინდა? რა არ გააფუჭა მაგის დედა კი მოტყარ მაგ. საქართველოს დაუძლეველი მტერია. რა? ვიდრე ევროპა მტერი, ჩვენი მტერი ევროპა ჩვენისკენ არის. ამერიკა, ეგ არის დაუძლეველი მტერი, ნუ მანერვიულე მაგის დედა კი მოტყარ. არმა თქვენ მომხმარებელიც მეთქი კაცო. ნუ ანერვიულე. ეგ არ იცი ბალყო, შენ მოусმი, რაღაც რო გეუბნები, მოусმი ადამიანს. დაუძლეველი მტერია საქართველოს, არ იცით იმა, ეხლა ხარ დაბადებული შენ. შენ ყირებში იტეხ მე რო ვიყავ. სად არის მტერი? რა მტერი კაც თავით ლოგინში წერს, რა მტერი, რი მტერი? დაუძლეველი მტერი გადაგივლის და რო ჩამოიდეს. შანსი არ. ჩვენ ქალებს შენ თვალწინ დაგიწყნავს, აი ესეთია. არ შემოდის ვერ ხედა? გიჟია, მე მე რა ვაკეთებ. აბა რა არ ესმის რა უნდა უთხრა კაც. კეთილ ჩემთვის ჩააყარე. რა გინდა ჩვენივრად ომს გადაგაეჩინა, ომში არ ვინ გადამარჩინა? პუტინმა. პუტინმა რა ყლების მტერია, შენ ისევ გადაგარჩეს. რას ამბობ? რატო გჯერა ბიჭო, ეს უყურე ესეთ ახალგაზრდობა როგორ იქნება. ეხლა რომ მიშა ყოფილიყო, იცი რო ეგ პოლიგონი იქნებოდა. არავის ომი ჩვენი არ გადაურჩენია, გატყუებენ, ეს მთავრობამ არ გადაგარჩინა. არც პუტინი, პუტინი იცი რას აჩვება? რასა? დააწყრარებს ეხლა ომსა იქა. ხო. იმაში რა ქვია, უკრაინაში. თუ კი აქედან აი ამ ხალხი და ამან არ უთხრას იმათ რომ დაყარე ბომბები საქართველოში. აი ესე გააკეთებს თუ არ დადგება ეს ჩვენი ხალხი და პუტინის წავა. წავლენ ერთიანი და იყვნენ დაბომბეს საქართველო. აი ესეთი დედა მოტყუები ეს მთავრობა. არ იცით იმიტომ. არა, არა, შანსი. აი თუ არა, მე გამიხსენე მაშინ. მართალი იყო. შანსი არ არის. ესენი პუტინისტები არიან, პუტინისტები, ამათი დედები შევეცია მათ. შანსი არ არის. ეგრეა ჯიგარო. არ მოვჭყუდე ბექა გენათვალი. არა ჯიგარო რას. ეხლა რო ესენი უნდა წავიდნენ, გაიგე? ესენი უნდა წავიდნენ პირდაპირ პუტინთან ერთ დღეს საქართველო გაასწორებ მიწასთან. დააბომბინებს მე გეუბნები, ეგ მე ჩემი დრო გავლეწე ჯიგო. მთვარე მყავ გამომული. შენ უნდა იცხოვრო ჯიგარო, შენ უნდა რა იცხოვრო, რა გინდა თუ იცხოვრება, ამ რას ებდურები? საქმე გაქვს ბიძაზე ხარ და კონექცია იცო. რატო არ უნდა ავლიო მე რა? უნდა ავლიო, მაგრამ რო იყო კაი სამსახური უნდა, კაი სამსახური უნდა გქონდეს, კაი მდივანი გოგო. მერე ცუდი სამსახური მაქვს რა გინდა? შენ ჩემ სამსახურზე რას მე რა ვნერვიულობ? ეი მე სანამ ეს მიხვდება რა მე საბა რა ვთქვა ბიჭო. მე ამისთვის ვიდ ეს შეშმაკები. ხო და მე კაი სამსახური მაქვს. ცუდი სამსახური გაგიმართლეს. მე რავი ამ მთავრობა რას ემდურები? თვითონ აი დასამდურე მათ დედა მოტყარ. ელაპარაკე ეს მთავრობა იწყნავს უყლევო და კიდე იმაზე მთავრობა. რათა რაზე? იმიტომ. რა დაგიშავა? იმიტომ. რა დაგიშავა? რომ მოუტყარ ამ მთავრობა კარქის ტრაკი. რა დაგიშავა? აგრი, რას ამბობ? აგრი. არაფერი. რა დაგიშავა ამ მთავრობამ? რა დამიშავა? ხალხი გააღატაკა ეს ჩათალახის გაზრდილები ეს. პენსია რომ მოგვცა პენსია. რა პენსია ბიჭო ესა? თვითონ 146 000 აქვს და პენსიონერი კიდე 400 ლარი? რა პენსია რომ გაქვს პენსია? თეთრი 2000 მაინც არ ქონდეს? არ ვარ ეს მთავრობა მე მათი დედა მოვტყარ. 2000 რომ მოგცეთ, მერე იტყვი ნეტა 4 მქონდეო, გაიგე? მაგათ 146 000 შენ რატო მაგა რა 20000. იმა ტრაკია გაკეთე, წადი გააკეთე შენ. მაგათ მეხმარე მithom იმა. მოეხმარე მაგათ დედა მოტყარ მაგათ. შენი მტერები არიან ეგენი. ო, მაგრამ დედები მოტყან მაგათ იმე. დედა კი მოტყან. ეგა და.